შრომშიდობისა თქვენ უყურებდა ასევე უსმენთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან რადიო მაესტროს ეთერში. ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ გიორგი თარგამაძე მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი და დანამატია. თავის ინიციატივით კი ივანიშვილისთვის პოლიტიკური უფლებების მინიჭების შესახებ მას სურს გზა საათდინოს საქართველოს მოსახლეობა, დააჩვენოს თითქოს სააკაშვილი კანონიერ სივრცეშია და ბიძინა ივანიშვილზე ზრუნავს. ამ განცხადებით მან კიდევ ერთხელ აჩვენა თავისი სახე, რომ ის არის ნაციონალური მოძრაობის გაგრძელება და ჩვეულებრივი წევრი. Сакме хеба Кристиан Демократების ლიდერის მიერ გახმოვანებულ ინიციატივას საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ, რომლის თანახმადაც ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეს მიეცემა უფლება ოფიციალურად ჩაერთოს პოლიტიკურ პროცესში. რატომ მიაჩნია მიუღებლად თარგამაძის ინიციატივა, რომელიც ხელისუფლებისათვის მისაღები აღმოჩნდა? პირდაპირ საუბარი თინათინ ხიდაშელთან. გადაცემის მეორე ნაწილში გამოიწვია თუ არა იმედგაცრუება საზოგადოებაში გადაწყვეტილებამ ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის შესახებ. ამ შეკითხვაზე პასუხის მიღებას დავით მაღრაძისგან შევეცდებით. Ну, ура, да, себе усмет. Пирда, писал Барстина, хидашелия, чуани стумари, сагам, что писал, как вот он тина. Сагам, что писал. Ткоен ганец хаде, дресром Георги Таргамадзис инициатива, ткоен тус миугебелия, рад омарис миугебели. А я мит давить скот. Кибатоно, ми моги салну бит ахал студияши, абсолютно рад миугебелия, тавиден мит салсахад, да ара урас ровнатун да иткос. Георги Таргамадзе, рогурц чанс, мтавари проблема, Зверь Михтара, то мертв, че на позициях. Это рогурчанс массес проблема, а рад ухабс. Так вот, лазим таори миза зират, от смей магалитет пирадет, да чеми мегобреби республикури партия, вар там хели супребис оппозициаши. Эс арис исром Михаил Саакашвили чрезда керавс конституциас сакутари интересеби шесапамисат. Мас куэрнис таори канонит арму удгения, рогурц рагац механизми и мисатуис, ром тависи интересеби даагмакофилос, тависи проблемеби муагварус, сакутари залауплеба гаацлиерус. Амис гамо да упиреспиртит, чо нори ета сотхцал с национальным отзробом, да Михаил Саакашвилс, и сисес сазу гадуэбам, да чем ту саранери мишхолу бараукс, ра арис мизези, имис туис, ром вигаце эрти конкретули, рагаце эрти конкретули проблеми с мосагуареблад, ан эрти конкретули адамиян из амбиции, да сакмакопилеблад, он да вчера отдав керот конституцию. Георги Таргамадзе, дрэ сам ганцхадэбит гушину просоры, там ганцхадэбит. Эрт гуарад ганцхадар, ром олаперис оурад хтэба, арапир да пират кмаунда. Маграм эсэ гаму увидар, утурма олаперат, олаперит, эсэрик шия хэлэ суфля бисим хридан. Ром окалаке биш чамарт мэвац канониери, армитсэ мац канониери, тэлэ эс цирки ромэлэц хэлэ суфля ба муац, хо эс олапери канониери, да эхла ай ам. Тумца эс мас арут квамс. Хомара эсэ гаму увидар, да эхла ам проблемидан, ру гаму увидар, утурми амитом, канон саукс проблема, да моди конституция шевцолот, да моуваргут витарибас, да ра витарибас, эс арим тавар. Вот ватсия, როგორ ხსნის თავის ინიციატივას. Ის ამბობს, რომ მის ინტერესია, რომ იყოს პლურალისტური გარემო და რომ არ იყოს პოლარიზებული პოლიტიკური სივრცე. Თუმცა, ასევე თარგამაძე ამბობს, რომ ივანიშვილის გარშემო არიან ადამიანები, რომელთაც უფრო მეტად დაინტერესებთ მისი სახელი, ავტორიტეტი, რომელიც აქვს საზოგადოების გარკვეულ ნაწილში და ფული. Ის ამბობს, რომ თქვენს ინტერესში, ანუ მის ივანიშვილის გარშემო მყოფი ადამიანების ინტერესში არ შედის ის, რომ ივანიშვილი ოფიციალურად იყოს ჩართული პოლიტიკურ პროცესში. ასე ხსნის ის თავის მოტივაციას, ასე ხსნის იმას, რომ თქვენ არ მოგწონთ მისი ინიციატივა. ხო, აი მაშინ სწორედ პრობლემა. ხმ მესმის, რომ გიორგი თარგამაძისთვის ყველაფერი ფულთან ასოცირდება, ეს პირველი არ არის და ამ არ გამკვირვებია. მე მის კომენტატორობას არ ვაპირებ იმდენად ღრმა აბსურდში არის და დიდ პრობლემაში შესული დღეს პოლიტიკურად, მაგრამ თავარი აქვს ხო არა მე არის ხო? თავარი არის ძირითადი მიზანი, რა გააკეთა გიორგი თარგამაძემ და რატომ მიმაჩნია მეც და ძალიან ბევრ ადამიანს ამ ქვეყანაში, მე ვიტყოდი საქართველოს მოსახლეობის უდიდეს უმრავლესობას, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერებსაც, რომ ის ისეთივე ნაციონალური მოძრაობა, როგორც ხელისუფლება, უბრალოდ სხვა სახელი ქვია და მიშა სააკაშვილის ოპოზიციაში მუშაობს. ეს არის და ეს მეტი არაფერი. Эмитом ром товари амбавис товар амбавши ехмареба из рис Михаил Саакашвили. Михаил Саакашвили гаичеда сакутар ткуилши, сакутар данашаулебрив шецдомаши, ромелиц ман 11 октомберс чайдина. Эс арис мистуис эха дгэс моджадоэбули цгэ, родесац мтели мсофлио эртхмад და ცალსახად ერთმნიშვნელოვნად მოითხოვს მისგან ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის დაბრუნებას, როდესაც საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა ასევე მოითხოვს მისგან საქართველოს მოქალაქეობის ბიძინა ივანიშვილისთვის დაბრუნებას. მიშა სააკაშვილი გაჯიუტდა საკუთარ შეცდომაში, საკუთარ დანაშაულში და გიორგი თარგამაძემ უპოვა გამოსავალი, რომ მიხეილ სააკაშვილმა სახე შეინარჩუნოს, მას არ მოუწიოს
ამ დანაშაულზე პასუხის გება არ მოუწიოს იმ ნაბიჯის გადადგმა, რომლის გადადგმაც მის ვალდებულებაც მას იმ წამსვე შეექმნა, როგორც კი უკანონოდ ჩამოართვა ივანიშვილის მოქალაქეობა და ეს ყველაფერი რაღაცა სხვა სივრცეში გადაიტანოს. და თან მეორე ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპული საკითხი. როგორ ხდება ეს ყველაფერი? სანამ ვინმესკენ ის არს გაისვრის გიორგი თარგამაძე, ჯერ თავად გასცეს თავად და ფუნდამენტურ კითხვებს პასუხი. საქართველოს კონსტიტუციაში დემოკრატიულ ლიდერს როგორ წარმოუდგენია, რომ ცვლილება შევიდეს იმ ფორმით, როგორც ის დღეს თავაზობს ქვეყანას, რომ უკვე რაღაც ინიცირებულ კანონპროექტში ჩაემატოს ეს ინიციატივა, რომელიც პრინციპულად განსხვავებულია, რომელიც ფუნდამენტურ ცვლილებას გულისხმობს, ეს გულისხმობს ქართული სახელმწიფოს პოლიტიკურ პროცესში უცხო ქვეყნის მოქალაქეების პოლიტიკურ ჩართულობას. ეს არის ფუნდამენტური ცვლილება ქვეყნის კონსტიტუციის. Та аргайя, ро саман ис вадеби, რომელიც გათვალისწინებულია საკონსტიტუციო ცვლილებისთვის სრულყოფილად, ვერ მოხვდეს ეს ფართო მასშტაბურ საჯარო განხილვაზე და აი ესე, იმიტომ რომ კონიუნქტურა მისგან ესე მოითხოვა, ხან ასმოძრობა ხო არ იყო და მთლად, ამიტომ ათქმევინეს ის რა გამოსავალიც მიშა სააკაშვილმა. Კი, ნაციონალურმა. Რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ხო პალკო კუბლაშვილის დაწერილი ცვლილება, გიგაბოკერიას ან ზურაადეიშვილის, უფრო ალბათ ზურაადეიშვილის, ესეთ ჭკვიანურ ამბებს ჭყალებში ის იფიქრებს ხოლმე, ხო? მათ დაწერეს ეს ცვლილება, თავად ვერ იტყოდნენ და გიორგი თარგამაძე აგერ არის ყოველთვის მზად არის, რომ ნამუსი მოწმინდოს მიშა სააკაშვილს. მე ძალიან მწუხარ ამას რომ ამბობ, იცის ქართულმა საზოგადოებამ თქვენს დამეთანხმებით, რომ მთელი ამ თვეების განმავლობაში არც ერთი სიტყვა მე მის შესახებ არ მითქვამს და არ დამიწყია მე მათი კრიტიკა, ვერ იდებოდი ყოველთვის, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ზღვარი. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მანამ სანამ ისრების როლას დაიწყებს მარჯვნივ და მარცხნივ, პასუხები გასცეს ფუნდამენტურ კითხვებზე. როგორ წარმო უდგენია ქვეყნის პარლამენტის წევრს დემოკრატიული ლიდერობის პრეტენზიის მქონე ადამიანს აი ამ ტიპის საკონსტიტუციო ცვლილების უკანაკარიდან ინიცირება პირდაპირ მნიშვნელობით, იმიტომ რომ ის გვთავაზობს უკანაკარიდან მოკლე გზის გავლას ამ საკონსტიტუციო ცვლილებისთვის და რისთვის? დღეს ხო საქართველოში ერთადერთი ადამიანია, ვისაც ეს ცვლილებები გამოადგება. მეტი არა. ანუ რასთან გვაქვს ჩვენ საქმე? რომ დემოკრატიული ბრჭყალებში კიდევ ერთხელ ოპოზიცია ამბობს, ნუ დიდი ამბავი ხარ, ამოხრა ჭრად დავკეროთ ეს კონსტიტუცია იმისათვის, რომ ერთ ადამიანს მოვარგოთ და თან მიშა სააკაშვილს ნამუსი მოუწმინდოთ. სირცხვილია უბრალოდ, როცა სტრამებს აკეთებ. მაგრამ და ოპოზიციონერობის პრეტენზია. მეორე მხრივ. Რა უფრო პრინციპულია თქვენთვის ის, რომ ასეთი ფორმით არ მოხდეს თქვა საკონსტიტუციო ცვლილება, თუ ის, რომ ბიძინა ივანიშვილს თუნდაც ამ გზით მიეცეს საშუალება გახდეს უკვე ოფიციალურად აქტიურ პოლიტიკურ ფიგურად, მით უმეტეს საუბარია იმაზე, რომ შეიძლება ისეთი ცვლილება განხორციელდეს, ყოველ შემთხვევაში გიორგი თარგამაძე ასე ამბობს, რომ მას ჰქონდეს მაღალი თანამდებობის დაკავების უფლებაც, როგორც არის პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი თუ პარლამენტის თავმჯდომარე. თუ ეს მისცემ საშუალებას თქვენი კოალიციის ლიდერს, რომ ჩაერთოს აქტიურად და ოფიციალურად პოლიტიკაში. ყველაზე პრინციპული არის ის. რა არის ამ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანი? ყველაზე პრინციპული არის ჩემი ქვეყნისთვის ის, რომ გავანთავისუფლოთ ეს ქვეყანა მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის ბატონობის. და თუ ეს არის გზა? ეს არის ყველაზე პრინციპული. ამ მიზნის მისაღწევად პოლიტიკურმა კოალიცია ქართულმა ოცნებამ ძალიან კონკრეტული პოლიტიკური ამოცანა დაისახა მიზნად. კოალიცია ქართული ოცნება მოიგებს საპარლამენტო არჩევნებს და ბიძინა ივანიშვილი იქნება საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელიც ამ ქვეყანაში დაამთავრებს შიმშილის პრობლემას. ავადმყოფი შვილის დედები წამალს რომ ყიბერყიდულობენ აი ამ პრობლემას, რომელიც ამ ქვეყანას გამოიყვანს იმ სიღატაკისგან, სიდუხჭირისგან, რომელშიც სააკაშვილის რაციონალურმა მართველობამ და მისმა ელიტარულმა კორუფციამ ჩააგდო საქართველო. ამ მიზნის მიღწევას ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვითხოვს. თავად ბატონ ბიძინას 100ჯერ მაინც აქვს ნათქვამი. არ ჭირდება, თუ ჩვენ ლაპარაკობთ მიზნის მიღწევაზე, არ ჭირდება ბიძინა ივანიშვილის საქართველოს მოქალაქეობა. ბიძინა ივანიშვილი იმ პოლიტიკურ ამოცანას, რომელიც დასახულია, მოქალაქეობის გარეშეც მიაღწევს. ის იქნება სრულყოფილად ჩართული პოლიტიკურ კამპანიაში და ეთყობა თარგამაძე ვერ ხედავს. მაგრამ რატომ იბძვით მოქალაქეობის? ეთყობა თარგამაძე ვერ ხედავს, მაგრამ ის უკვე არის პოლიტიკურ კამპანიაში, ძალიან დიდი ხანია ჩართული. მისი მოქალაქეობა საქართველოს მოსახლეობას აქვს დადასტურებული. მას ჯიბეში პასპორტი ედება თუ არა, ამას არ აქვს დღეს პრინციპული და განსხვავებული. ანუ ბოდიში უნდა აქვს პრინციპული და განსხვავებული მნიშვნელობა, ის არის. მიხეილ სააკაშვილის უკანონობები უნდა დასრულდეს. დღეს პრეს კონფერენციაზე ბიძინა ივანიშვილმა ძალიან მარტივი რამ თქვა. ამ თვალსაზრისით მან ბევრი მესიჯი გააჟღერა, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო ის, როდესაც ისაუბრობდა
I am asked to call on the Bisro Melisakasuma, even Shulis Mir Political Gans Hadabis Gagata, Shem de Gagata, Shabuzi Hochamo Tolo, Tatrebuli Mokalaki, which Cham of Tumavidan, Tam Torebuli Mitirum, Naga we are Gog, 20 Central Rio offices as Udan, who I dance as a silo that it could city. Aram Unishno Lomba, we are a Takara, Kalax Medium, Naga with Army of the Chantal Gamuzan, or some municipal Riconibauda, Helia Hodart, Ayota, I said Bedinera Tortolanico. Тамат Куаром, а мы знаем, что хвела пертанертатро, боломде, хвела стволши, боло, а мы как-нибудь боло мокалаки с ромасад, чирки да врагати имеди кунда саакашвилис, тогда мы тебе зургза, что они с как-нибудь мегобребис, а не бисмери мегобребис ромасад, чирки да имеди кунда саакашвилис, пасадори демократии, реалур демократии, как сервис, не их бишь чамахсна. Там, а я сам бы видел, что тебе дошуди октом, что тебе дошуди октом, решим тогда, кушини ходят гори гургуини, хоа, я сулия дуканоно. Да, албат амазе цорио да си тхвасуит, кој ти рад оми кој е сукано да гадат хотелеба, да ше удлебели се ти гадат хотелеби згамотана. Ами ти, чуен, ертерт пирвол да умнишно ламанес, мизан сука ми вахцеет. Сака шули да гох маре, раткан удаме штави сукано на бебис, каска ет маре, исхвана ирот, вер мој икцев да им тро, исе сети кација, исети мартвелија, рогу десет чеши не булија, мере ука гонус каргавс, та икцева, исе рогурц мој икца. Чуен, ми вахцеет у проценденту, амбеб сам тој бис ган налубаш. Ром, тел соплиос давано, хет вистан го акусакме. Та сакар тоа смо сахлеобам. Ирволат руатлес ган малубаши, тоа арчапли тагустос омис период. Мои смина, уки дури сат ми тоаве, критикули, гиат екстит над куами, ганц хаде беби, Михал Саакашвили, хели суплебис, зала добри би методе бис, уканоно бис, та ара легитимори гадат хотеле беби ше сахем. Америки шерте були штата бис, Конгреси дан маколе були, укодам кице були, ахали елчит кагзале були, та ай магалтат сулраму дени медгистин, Европис либералури партия бис, сарта шорисо интернационалис декларация, ромелиц эртерти колазе упро магали харис хисактия, туки политикор сирцеши гад мувалта, Европаши мартол политикор партия бсави, тахто, та шуваши далиан бери. Уамрави сагазето публикация гачта да салур пресаши, ромелиц амруват вистин, амруват листин, руват лискан малубаши, убрало тарар себубда, кадат сиртва Анетис Михолебит, Сакартвелос мегобреби, Сакартвелос мумавлит шец ухебули, Сакартвелос мегобреби, царени ми шец ахеб, ром, квек ана унда гадарчес, квек анам унда чабарус демократ истести, да ту, ам демократ изгзазе, квек анис гадарчен изгзазе, Саакашвили арис цинагоба, ис цинагоба квек анам унда гадала хозна, амма ши квек неба чон колас гадатоледа болос, тавари амбави акарис исром, кушин Михал Саакашвили. Рационат сал сакат кое. Видиме Иван Ишовски ја рутхрам укала кеја базе уари. Еми тоа мрам. Чем тој си се врагур сабот кој нема колебли се апсолутно умрале со бистуи срулиат схадиарум. Видиме Иван Ишовски ам кој не швилија, ам кој не смокала кеја. Таме се легитимација. Сакартолос му сахле обизган. Диди ханија ока ми ребулија. Кусто тресат сам легитимација и сматар беле. Сакартолос хели суплебам уари утхра гушин. Ук етес мома уалзе. Сак утар мо сакартолос хели суплеба му кадрот президента. Сак утари кој ханис му калаке сувари утра укате смо мовозе ми тогам. Сак ано да блокти ромелица Америкис шерте буштата би се начешет анили амбопс. Он ту сакартвелоши. Арчат ардеба демократи ули арчевне би. Та ар мухте арикне би арчевне би конкуренту нариан гаремош. Та ар мухте би хели суплебис демократи ули гзит кадат сема. Машин, картули сахамцифо, так аргаус, эртерт холазе дзюрпас, рац маз гаачния, Америкис хвардачерас. Та эсэти ганц хаде беби, ძალიან ბევრი იქნება შემდეგი თვეების განმავლობაში მათ შორის ევროპული ქვეყნები. ჩვენი პირდაპირ გეორგი თავაძე ეს არის ისმის როგორც ჩანს და ეს მისი პრობლემაა. მაგრამ გამოდოთ ერთი მხრივ თქვენ ამბობთ რომ არ არის მნიშვნელოვანი არის თვითონ მოქალაქეობის მინიჭება და დაბრუნება თუ აღდგენა. იმიტომ რომ ჩვენ დაბრუნდეთ საკანონმდებლო სისტემაში. და არა ის რომ მას თუნდაც საკონსტიტუციო ცვლილებით მიეცეს იგივე პროცესებში ჩართვის უფლება რაც მას მიეცემოდა თუ მოქალაქე გახდებოდა. ოფიციალურად ვამბობ. ის არის ამ პროცესში. Верабин вергабедос. Миша сашвара миш მდგომარეობ ჩემ შეკითხვა. აუცილებლად მოგცემ საშუალებას მაგას აუცილებლად. მეორე მხრივ, ხელისუფლება ამბობს რომ იმით რომ მათ აიტაცეს თარგამაძის ინიციატივა და შესაძლოა და ალბათ მიიღებს საკონსტიტუციო ცვლილებას რომლის თანახმადაც ბიძინა ივანიშვილი ჩოულებრივ მიიღებს პროცესებში ოფიციალურად კიდევ ვიმეორებ მონაწილეობას. მაშინ რაზეა ბრძოლა? ანუ პრინციპული საკითხი უბრალოდ მოქალაქეობის მინიჭება არ მინიჭება და არა ის ოფიციალურად შეძლებს თუ არა ბიძინა ივანიშვილი ჩართვას პროცესში. თუმცა მოდით პირდაპირ საუბარი ამ თემაზე გავაგრძელოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროა.
გაგრძელებთ პირდაპირ საუბარს თინახი და შოთან ქალბატონ თინა, ერთი მხრივ, თქვენ ამბობთ, რომ არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია მოქალაქეობის დაბრუნება და არა ის, რომ ვთქვათ, სხვა გზით მიეცეს ბიძინა ივანიშვილს ოფიციალურად პროცესებში ჩართვის საშუალება. მეორე მხრივ, ხელისუფლება ამბობს, რომ ყოველგვარი პოლიტიკური მოტივაცია მათი მხრიდან, როდესაც არ მიანიჭეს მოქალაქეობა, მოხსნილია, რადგან ისინი ამბობენ, რომ მიიღებენ საკონსტიტუციო ცვლილებებს და ის ყველა ის უფლება, რაც შეიძლება ჰქონოდა ბიძინა ივანიშვილს, როგორც საქართველოს მოქალაქეობა, მოქალაქეს ექნება მას, ოღონდ ის უბრალოდ არ იქნება საქართველოს მოქალაქე. რაზე მიდის დავა, მაინტერესებს? ანუ ხომ არ არის ეს დავა, პრინციპული დავა, ვინ დათმობს და ვინ არ დათმობს ამაზე და სწორედ ამიტომ ხომ არ დგას ეს მოქალაქეობის საკითხი? დავა არის ჩვენი მხრიდან იმაზე, რომ მიხელ სააკაშვილი გავიდა კანონიერი სივრციდან და ჩვენი ამოცანაა ის დღესვე დავაბრუნოთ კანონიერ სივრცეში, იმისათვის, რომ მინიმალური გარანტია მაინც არსებობდეს, რომ ამ ქვეყანაში არჩევნები ჩატარდება და არა ბრძოლა წესების გარეშე. ხო, ძალიან მარტივია. მაგრამ თუ ექნება ივანიშვილს მონაწილეობის უფლება ოფიციალურად, რატომ ექნება ბრძოლა წესების გარეშე? ეხლა მე იმიტომ, ქალბატონო ეკა, რაც წეღავ თქვი ისევ და ისევ იმიტომ. იმიტომ, რომ არ შეიძლება, აი თუ ამბობენ, რომ ბიზნეს ივანიშვილს ექნება ყველა უფლება, რაც საქართველოს მოქალაქეს აქვს არჩევნებში მონაწილეობის. Ну ამაზე უფრო დიდი აბსურდი წარმოგიდგენიათ. ეს ეს თემაა, რომ საუბარიც კი არ შემიძლია, იმედად არასერიოზულია. რაღაცა ბევრი არგუმენტის მოყვანა ღრმად არასერიოზულია ჩემ მხრიდან, იმიტომ რომ თუ ყველა უფლება ექნება, ეს ხო ნახევარწუთიანი პროცედურაა, რომ ბიძინა ივანიშვილს მიანიჭო საქართველოს მოქალაქეობა. მაგრამ აბობენ, რომ კანონი არ აძლევთ ამის საშუალებას. ჩვენ ხომ მათ მივეცით ამის შანსი, როდესაც მიუმართეთ ნატურალიზაციის წესით. ახალი წესით მიუმართეთ და უთხარით, რომ კარგი, პირდაპირ მნიშვნელობით სააკაშვილი ნოაღიარებს, რომ დანაშაული ჩაიდინა და უკვე ახალი წესით ნატურალიზაციით ჩვეულებრივ, როგორც ნებისმიერი ადამიანი იღებს მოქალაქეობას, ისე მიეცით საქართველოს მოქალაქეობა. მაგრამ არგუმენტი ხელისუფლების არის ის, რომ ის იყო საფრანგეთის მოქალაქე. არ აქვს არგუმენტი. ეხა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და მე მინდა, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს განუმარტოთ მუდმივად, როდესაც ამ თემაზე იქნება საუბარი, რა სჭირს ამ გადაწყვეტილებას, რაც გუშინ გამოგვიცხადა იუსტიციის სამინისტრო. პირველი, ის რომ შეუძლებელია ეს გადაწყვეტილება იყოს სამართლიანი და კანონიერი, როდესაც არ არსებობს მუხლი კანონში, რომელსაც ისინი აღწნობიან. წარმოგიდგენიათ თქვენ, აი ვინმეს ვეკითხები, ყველას ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს, რომ მიიღოთ გადაწყვეტილება ოფიციალური უწყებიდან, ეს ხო არის ჟურნალისტის მიერ დაწერილი პრესრელიზი, ხო? ოფიციალური უწყებიდან ოფიციალური დასკვნა სამართლებრივი პროცედურაზე, რომელშიც არ არის მითითებული კანონის მუხლი. გეუბნებიან, რომ ისიც თქვენ არ გეკუთვნით საქართველოს მოქალაქეობა, იმიტომ რომ სხვა ქვეყნის მოქალაქე ხართ იმავდროულად. მაგრამ კანონის მუხლს ვერ მიგიძებთ, იმიტომ რომ კანონში ესეთი მუხლი არ არის. არ არის. უბრალოდ ესეთი მუხლი არ არის. აქ იმაზე არ არის ლაპარაკი, რომ აი რაღაც წერია და მე სხვანაირად გავიგე და თქვენ სხვანაირად გაიგეთ. ესეთი მუხლი არ არსებობს. მეორე, ფორმა, რომელიც ივსება ნატურალიზაციის წესით მოქალაქეობაზე მიმართვისთვის, არის 11 პუნქტიანი. პირველი არის გვარი სახელი დაბადების წელიწადში. მეოთხე პუნქტი, მოქალაქეობა. ესეთი პუნქტია რა, მეოთხე. მოქალაქეობა და უნდა ჩაწეროთ იმ მომენტისთვის, რომელი ქვეყნის მოქალაქე ხართ. კარგი, თამაზე შეიძლება გითხრან, რომ ახასევე შეიძლება ჩაწერო მოქალაქეობის არ მქონდე. სწორია. ოღონდ მე 11 პუნქტი, ბოლო, არის დეკლარაცია, რომელსაც აწერ ხელს და რომელშიც ესეთი რამე წერია. მე თინა ხიდაშელი ეკა ბერიძე, ვინც მიმართავს ბიძინა ივანიშვილი ამ შემთხვევაში და მან მოაწერა ხელი ამ დეკლარაციას და შეივსო. მე ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ამჟამად ვარ საფრანგეთის სახელმწიფოს მოქალაქე, საქართველოს მოქალაქეობის მიღების მომენტიდან ვინჩერებ, თუ წყვეთ, აღარ მახსოვს ხო რომელი სიტყვა, იმ ქვეყნის მოქალაქეობას. თუ მართალია იუსტიციის სამინისტრო, რომელიც ამბობს, რომ სხვა ქვეყნის მოქალაქეობის ქონე პირმა არ შეიძლება მომართოს ნატურალიზაციით და უნდა მომართოს ორმაგი მოქალაქეობის პრინციპით, მაშინ რატომ არსებობს მეოთხე და მე-11 პუნქტები ამ განაცხადის ფორმაში, ხო? შემდეგი, პრეზიდენტის ბრძანებულება, რომელთაც რეგულირდება მთელი ეს ამბავი, როგორ იღებ მოქალაქეობას. მეოთხე მუხლის მეოთხე პუნქტი ამბობს, შავი თეთრზე წერია, აბრუნებთ. ანუ იქ რაღაცები ხომ მოგეთხოვება, ფოტოსურათი უნდა მიიტანო, განაცხადის შევსებული ფორმა და ასე შემდეგ. და მეოთხე პუნქტში წერია, იმ ქვეყნის პასპორტი, რომლის მოქალაქეც ხართ. თუ არ შეიძლება, რომ რომელიმე ქვეყნის მოქალაქე ვიყო იმ დრო იმავდროულად, მაშინ რომელი ქვეყნის პასპორტს უთხოვ? ციდან ხარ ჩამომივარდება ეს პასპორტი? 5 წუთით ვიღაცა მათხოვებს, აი შენ პასპორტი მათხოვ ერთი იუსტიციის სამინისტროში და მივიდა. გავაგრძელოთ.
ხუთი იანვარში ვიტანეთ ჩვენ განაცხადი, რას ამბობს საქართველოს კანონმდებლობა. ეხლა თქვენ რომ მიხვიდეთ რომელიმე ჯანდაცვის სამინისტროში მაგალითად და დატოვოთ განცხადება, რომ გთხოვთ მომანიჭოთ საქართველოს მოქალაქეობა. ხო არ მიიღებენ თქვენ განცხადებას წარმოებაში და გეტყვიან, რომ ზოგჯერ გაგიღიმებენ და ბოდიშს მოგიხტიან და გადაგიმესამართებენ და ზოგჯერ დაქცინებენ და ზოგჯერ კიდევ უფრო უარესად მოგეპყრობიან, ხო? ზუსტად იგივე ამბავია ის, რაც ახლა ამათ თქვენს. Потому что 90 дней турме имазе фикробдნენ ეს განცხადება ბიძნე ივანიშვილს იქ ამ წესით შეეძლო შეეტანა თუ არ შეეძლო შეეტანა 90 დღე დაჭირდა საქართველოს როგორც სააკაშვილი ეძახის ეფექტურ მთავრობას იმის დასადგენად რომ ადამიანი არასწორ მისამართზე მივიდა არასწორი განცხადებით და სამითვე ალოდინეს იყო და ბოლოს 4 დღის შემდეგ 5 იანვრიდან 4 დღის თავზე არა თუ მიიღეს წარმოებაში ჩვენი საქმე დაგვიდასტურეს რომ მისამართზე სწორად მივედით და სწორი ამბით მივედით არამედ დამატებითი დოკუმენტი მოგთხოვეს იმის დასადასტურებლად რაზეც ბოლოში ბიზნეს ივანიშვილს ხელი ხონდა მოწოდა თქვენი საუბრიდან გამომდინარე ხომ არ იმოქმედა რაიმე სხვა ფაქტორმა ხელისუფლების გაწყვეტილებას მაგალითად ის რომ ბიზნეს ივანიშვილმა განაცხადა აბა გაბედოს და არ დამებრუნოს მოქალაქეობა ის რომ ეგრეთ წოდებული კაუნტდაუნი გადიოდა მაგალითად ჩვენს ეთერში რეკლამის სახით ამდენი და ამდენი დღე დარჩა ბიზნეს ივანიშვილის მოქალაქეობის აღდგენამდე ეს ხომ არ იქცა ფსიქოლოგიურ გამოწვევად ხელისუფლებისთვის და ამან ხომ არ მიცა ანუ ამან ხომ არ შეაცვლევინა მათ გადაწყვეტილება და პრინციპულად ხომ არ იყო პრინციპული ხომ არ იყო მათი გადაწყვეტილება რომ არ წავიდნენ დათმობაზე ანუ გაბრაზდა მიშა სააკაშვილი და მიშა სააკაშვილი რომ გაბრაზდა კიდევ ერთხელ ჩემ შეკითხვა ამაში შეგომარეობა ხომ ესმის ჯერ ძალიან მაგრად შეეშინდა 7 ოქტომბერს და ამიტომ ფიზნე ივანიშვილის მოქალაქეობა საერთო წაართვა იმის იმედით რომ ის პოლიტიკურ პროცესში აღარ ჩაერთვებოდა შემდეგ ნახა რომ ფიზნე ივანიშვილი არ თუ ჩაერთო პოლიტიკურ პროცესში არამედ ღია ბრძოლაში გამოიწვია პოლიტიკურ ბრძოლაში და უცბად სულ რამოდენიმე დღეში ნახევარი მილიონი საქართველოს მოქალაქის ხელმოწერა წარმოადგინა, რომლებიც ითხოვდნენ მისთვის მოქალაქეობის დაბრუნებას და ამბობდნენ, რომ არასწორად მიაჩნდათ სააკაშვილის მიერ განხორციელებული ქმედება. Да, а самое შემდეგ იმის მერე რაც უკვე დეკემბერში ახალ ღონისძიებებს მიმართა კანონში ცვლილებებით, რომელთაც პრაქტიკულად სასუნთქი საშუალებები ჩაუკეტა ქართულ ოცნებას და თავად ბიზნეს ივანიშვილს მისი აზრით, დაინახა რომ არაფერიც არ გამოვიდა, ყველაფერი ზუსტად ისე გაგრძელდა, როგორც მანამდე იყო დაგეგმილი და დიახ, მე ღიად თქვი ბევრჯერ ეთერში და ეხლა შემიძლია გავიმეორო, რომ კანონის ის მოთხოვნა, რომელიც უკრძალავს უცხოეთის მოქალაქეს საქართველოს პოლიტიკურ პროცესებში ოფიციალურ მონაწილეობას, ჩვენ ამ მოთხოვნას არ ვიცავდით, არც ვაპირებთ, რომ დავიცვათ და ამისათვის გიორგი თარგამაძე საკონსტიტუციო ცვლილება არ გვჭირდება და მე ღიად მიმართე საქართველოს ხელისუფლებას ბევრჯერ და ახლა ამეთერდანაც მიმართავ. აი ოფისის ნებისმიერი რაიონში ოფისის გახსნას და მოსახლეობასთან შეხვედრაზე. ყოფ ბიძინა ივანიშვილთან. თუ გამბედაობა ყოფნით, გამოგზავნონ პოლიცია და აუკრძალონ მას ამომრჩეველთან შეხვედრა. ხო ძალიან საინტერესო იქნება, ხო ესეთი პრინციპული დამცველები არიან კანონის. აუკრძალონ მართლა. იცით რა არის? ეს არის ბრძოლა, კიდე რაღაცა თქვი ხაც გამომერ. ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ კი არა, ქართველი ხალხის წინააღმდეგ ბრძოლაა. ქართულმა საზოგადოებამ თქვენმა მაყურებელმა ძალიან კარგად უნდა გააცნობია რომ რა ხდება. ეს არ არის ბიზნეს ივანიშვილის შესახებ. საერთოდ არაფერ შუაში არ არის ბიზნეს ივანიშვილი. აი ამ მოქმედებებით ასეთი მეთოდებით ბრძოლის პირობებში ისინი ქართველ ხალხს უსპობენ არჩევანის მათი აზრით არჩევანის შესაძლებლობას. ისინი ქართულ ხალხს უსპობენ იმის შანსს, ან უმოკლებენ სულ უფრო და უფრო სიას იმ შესაძლო არჩევანისა, რომელიც მან არჩევნებზე უნდა გააკეთოს შვიდობიანი ფორმით, სტაბილურ გარემოში და კანონმორჩილი საჯარო მოხელეების პირობებში. ყველა ასეთი მოქმედებით, სულ უფრო და უფრო მეტ ათეულობით სახელმწიფო მოხელეს ითრევენ ამ უკანონობაში. ეხლა იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენელი ის ადამიანი გიორგი გაბრიელაშვილი, მე რამდენიმე დღეა გულდაწყვეტით ვლაპარაკობ ამაზე. სულ პატარა ბავშვი იყო, როდესაც მოვიდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. ძალიან ცოტა ადამიანი ყოფილა იმ ორგანიზაციაში, ისეთი წესიერი და კეთილშობილი, როგორიც იყო გიორგი. აი საჩვენებელი ბავშვი იყო თავისი კიდევ ერთხელ ამბობ წესიერები და კეთილშობილებით. ესეთი ადამიანებიც კი ჩართეს ამ უკანონობაში მოახერხეს მათ და რამდენი ესეთი ადამიანი რომელსაც ჩვენ გვარები და სახელებით არ ვიცნობთ და იძულებულია ბევრი სხვადასხვა სუბიექტური მიზეზის გამო რომ იყოს აი ამ უკანონობის სამსახურში. ამით მიხელ სააკაშვილი ქვეყანას ვნებს, ქართულ ამომრჩევალს ვნებს, ქვეყნის პრესტიჟს და რეპუტაციას ტალახში სვრის და საქართველოს პერსპექტივას უკეთესი განვითარების, დემოკრატიულ ქვეყნად ქცევის, ცივილიზებული სამყაროს წევრობის პერსპექტივას ვერ უქრობს, იმიტომ რომ ძალიან მალე 6 თვეში ეს რეჟიმი დამთავრდება და ჩვენ დაუბრუნდებით ნორმალური განვითარების
Релсебзе, маграм раткома онда ძალიან სერიოზულ პრობლემებს უწყობს. Родесац бизнес. Амитом ვიბრძვით ჩვენ ესე პრინციპულად იმისათვის რომ დავაბრუნოთ მოვლენები კანონიერ სივრცეში. Торе კიდევ ერთხელ ვამბობ, იქნება თუ არ იქნება ბიზნესმენიშვილი საქართველოს მოქალაქე პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების და თავად ბიზნესმენიშვილის პოლიტიკური გეგმები არ იცვლება. ყველაფერი ის ერჩება, როგორც ეს 7 ოქტომბრის განცხადებაში იყო და ის აუცილებლად Коалиции с гамарджобис шемдек, кахтеба, амкохлес, пиньони, пиньони, ромелиц, кхеканас, гайкас, нормалургани, тарпрекс, да, апудзнеп, Да, ратом гоня мы, ром фундаментальные проблемы акт, амадамия непста, из картон мамом чего мак аргадуна гадц нобирос, тумца утилась им ролеста вистус, если это на теле око дидихани. Родесец, как сот руяни сам бавы. Дех. Родесец, хели супле бай, кут хешим им цхудеули, та арчевани арконда, и да пирим нишно лобит. Телим соплио, а им кут хиск арзе идга, да мадган гадац хотеле басело дебода, рам денджер ме гадад, усхтома умравле соба, мад пасухе би аркондат, ого нахчоб дам телим соплиору. Эс пасухе айца, суста там дрос гамушнен, христиан демократови, рогуц гачиро бист алкоси, ромлемац, ромлеби цаудиен руянидан, да хели супле бис минималистор мотхонебс, да кма опилден да дагабул. Ахлац и гиве мухта ихлац. Суста и гиве Туки ми игре се са конституцијалните беби да политику процесе мисце се официјално. Шеде ги вегарик не ба инжуве, имитарам. Рогор пикроп, рогори реакција ек не ба. Шеде ги игре америк не ба, имитарам. Сарчевно, сарчевно манка не уко дако килија. Трес рвијанис календарули периодис ган ган схоја болим дгомаре оба. Арчевно би ахлоа. Та арчевно бит хавис пула бис ганстом ре бис шанса бит залијан магалија. Маграм, христијан демократа бис туис. Зустати ги ме витаре ба. Родесац машин, родесац хвелазе залијан гауче, та хели суфлебас. Та мем гони хвела даме тан хмеба, хвела винц толза дебнебс да му укудебел са информацијо са шуале вебс да акс информацијс ме, да му укудебел информацијс ми ребиша са заблоба. Ром уки дуре сад гауче, та хели суфлебас. Ар вици вермет, кут верцерт нишналован уцхебас, დასავლურ მედიას, საერთაშორისო გამოცემას, საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელმაც პირდაპირ ღიად და ყოველგვარი რაღაცა შელამაზების და კონტექსტების გარეშე არ გააკრიტიკა ეს ხელისუფლება და არ მოითხოვა მისგან მოქალაქეობის აღდგენა როგორც პირობა. Მაგრამ ამ შემთხვევაში როგორ აუცილებლად ამ დროს გამოჩნდა ქრისტიან დემოკრატები. არავის თუ ჩვენ ძალიან მარტივად აუცილებლად მეგობრებს იმას რომ მართალია მოქალაქეობა არ დაუბრუნეს, მაგრამ მას მიეცემა ჩაოლებრივი საშუალება. გასაგებია მაგრამ მათის ყველაფერი ნათელია. როგორ უხსნით რომ მაინც უსამართლოა ეს გადაწყვეტილება? Არავისთვის ახსნა არ ჭირდებოდა დღევანდელმა ოფიციალურად პოლიტიკურ პროცესებში. Არავისთვის არაფრის ახსნა არ ჭირდებოდა ეს დღევანდელმა დიპლომატებთან შეხვედრამ დაადასტურა. არავის ეს კითხვა არ დაუსვავს. ოღონდ ხემ თუ კი არ გეუბნებს რომ კითხვა არ ლეგიტიმურია, კითხვა სრულიად ლეგიტიმურია. ოღონდ არავის ამ კითხვაზე ახსნა განმარტება არ უთხოვია ჩვენთვის. განსხვავებით წინა პერიოდებისგან, როდესაც ესე ეფექტურად ჩვენ ვერ ვახერხებდით ალბათ კომუნიკაციას მათთან, ბევრი მიზეზის გამო, მას ბევრი მიზეზი ქონდა, მაგრამ ამ მნიშვნელობა აქვს დღეს მიზეზებზე საუბარს. მათ კითხვები ამიმართულებით არ ქონიათ. ისინი უფრო ჩვენ სამომავლო გეგმებზე გვეკითხებოდნენ, ვიდრე იმაზე, რომ იქნება მათთვის ნათელია, რომ სააკაშვილი ეძებს გამოსავალს, ეს თავისთავად კარგია. ოღონდ ის ამ გამოსავალს არ ეძებს სწორი მიმართულებით, მას არ უნდა კანონიერ სივრცეში დაბრუნება. Тумца, сорди им зецолит, ромали цогурц кухнеше гринти, се кухнес гаре чейкуна, из изулебулия, дабрунос, сарчевно велзе, пирда пирим нишоловит, визне има нишоли. Арадзлевс мокала кеобас, киде вертхалам об джиут, деба сакутар, тана шаулебрию, кадец хот или баши, та ихенепс, киде вертхал морик джерзе, айам адамианепс, ромлебиц, мисо опозиция ши мушаубене, сати танам дебо бибиакт, и мисатус ром гамовидес, мкомарюдан. Проблема арарис, тавистават, რაღაცა ქვეყანა არ ინგრევა ამითი, იმიტომ რომ დავაბრუნებთ ჩვენ საქართველოს როგორც სამართლებრივი სივრცეში, კანონიერების სივრცეში, ასევე ნორმალური განვითარების რელსებზე, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ წეღანაც თქვი, ეხაც გავიმეორებ, რომ ამ ქვეყანას, რომელსაც ისედაც უამრავი პრობლემა აქვს, ეს კაცი, რომელიც აიქიდან რამოდენიმე კილომეტრში ავლობრის რეზიდენციაში ზის, სულ უფრო და უფრო უმძიმებს მდგომარეობას მთელი მსოფლიოს თვალწინ და უბრალოდ არასერიოზული პარტნიორი ხდები, როდესაც საქმე კაცთან, რომელსაც შეუძლია პრობლემა 5 წუთში მოაგვაროს და იმიტომ, რომ არ შეუძლია აღიაროს
საკუთარი შიშების გამო, ძალაუფლების დაკარგვის გარდაუვალობის გამო, არ ვიცი, მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობის გამო, რა მნიშვნელობა აქვს რის გამო, არ შეუძლია აღიაროს ეს შეცდომა, ბოდიშის მოხდას ხო არავინ არ სთხოვს, ელემენტარული სამართლებრივი აქტის გამოცემა ევალება მას, კონსტიტუციაში შეაქვს შესაძლებლობა, წარმოგიდგენიათ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა პირიქით. ეს იყო პირდაპირ საუბარი თინა ხიდაშელთან, რეკლამის დროა გადაცემაში, რეკლამის შემდეგ დავით მაღრაძესთან ერთად დაუბრუნდებით.